Yok Matulevo, hey yo, o kadar da uçkat oyma deli streami da uçkat Minecraft is mini game bit okay. Tres kostum varı to. Gelsik nu şer, nu mere gat mu çreba, kola var yan çemi tarot gats ertman çeba çebrabit. Gio moklet vlogovi dan gatsu dinebat gio da ertkhil streamits konda amarxe Apexis. Esit gemaxsovrebat ra, tu qurebt, tvalsadevnebt. ეს და ქართული ასოები დაწერე რა თუ შეიძლება. მოკლედ გადავიდეთ ლაივი, ლაივ რეჟიმში და დავიწყოთ პირველ მინი გეიმი იქნება build battle. შევართ ერთმანეთს შევეჯიბრებით და ნუ მე სხვადასხვა მინი გეიმებიც ვითამაშოთ რა. Hi Sisule San, San Princess, San Spaceship. აი, აი ეს ხო სისულელია რა, პრინცესა ბიჭო. აუ, რა პრინცესა. აა, იცი რა იდეა მაქვს, მოდი მე ახლა დაშა. მოდი მე ახლა ბალახს დავაყენებ. და ყვავილებს დავთესო. ეს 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 მეტი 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 რა? ვითომ კრეფავს რა პრინცესა. ის მას რა ქვია, ე? ბოუნი, ბოუნი მჭირდება მაგ. აქ სადა უნდა ხო? აი. ა ყავილები ამასაც ამოვაქე თურმე. რა? ბიჭო, თემა გადახურულია რა, პრინცესაო და რა სხვათა რავი. კაი, ესენი გადავყაროთ ახლა. აა, პრინცესა იქნება ვარდისფერი დიდი ალბათობით და იქნება ყვითელი ფეხები. უფს, რა გა აა, ყვითელი მინდა yellow. აა, მოდი აი ამ ფერები ფეხები ქონდეს. ცოტაობა და მყოფი იქნება. ჯერ უნდა ამაშენები და მერე მექნა რა ისა. დაწყო მაგრამ სული გააკეთე, ერთი ჯოხი, ერთი ჯოხი, პატარა გამოშვებული და ტანი. ეს დაფარეს თორზე რა. ბიჭო, ეს ახლა იმას აშრება. მუხლებზე დგა. რა? აი ეს ბევრია. მუხლებზე დგა რა? მიხვდი? აა, კაი. ჯერ უნდა ამეშენებინა მოკლედ. აი, ამ შეცდომას მეორედ აღარ დავუშვებ და ეგ იქნება. ცოტა მაღალი ის ხო არ უნდა ბარზახი? და ცოტა სქელი ხო არ უნდა? არ უნდა მოიხედა რა. არ უნდა, ხო, ხო, სისულელი, სისულელი. ანუ გადავა. მოიცა, მოიცა. ეს იქნება. კაბა? რავი, კაბა გავაკეთო? ერთი ძალიან ის. რა? ვერ დახარგულის. ვერ გავიგა. შენი ხარგული. შენი ხმა არის მის საერთოდ. საერთოდ ის ვერ და ვარ. მაგედან არის მის შენი. შეთავაზ ფიზიკურად აღარ მოვაცრებ. აუ, ხელეთაც. რა თქვი გიგო, რა ხელამ ფიქსს დამოყე. როგორ ბიჭო? რა რა ხელი ჩავა. აუ, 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 ეს ძალიან ცუდა წავედი. მოიცა, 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 ეხლა მივხედო.
მოდი ეს დავამთავროთ იქ. და აქ. ანუ მიხვდებიან თემას რა, თემას თუ მიხვდნენ. რა, თემას თუ მიხვდნენ ბიჭა. შეიძლება დამიწერონ ხოლმე. აბადინო დაბლაზე რა? ეს კაბა ხო უნდა ეთრეოდეს დაბლა. რა? Easy peasy man. აუშ. გავიჭედა. კაი, კაი, შევავსოთ, შევავსოთ. მუცელი. ესა მუცელი. აუხნა? ვაუ, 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 დამერხა, დამერხა, მალე. შენი to keep your musical exploration going 24/7 get 1 month of Spotify premium. ვიცი ეს Spotify-ს დაამატეს რეკლამები და Prime-ი როცა არა გქა ეს რეკლამა ირთვება. გეუბნება იყიდება. სუი. აბა კარგად. მართალი აუ. ეპიკი სიუი უწერია. პრინცესა, ნუ აი ხა, ყველას ხო ჩემი ჯობია, ანუ მაგაზე. რა არის მაგარი? აი ჯერტანი. შხილებს შეხედი, აი ეს. მენ, ვაუ. კი, მაგარი. А, ещё мне бича. Ирнен это. Этим дай дацер, а? Шехи рамагари. Эс ар легенда. А, эс ар легенда. Шага кета. ეს რაღა ჯანდაბა. ვიცი რა ჩემი ყველა ჯობია. ნუ ყველას არა ეხლა ამისინ ძაა მაგარია. ყველა ჯობია, ამას ის ჯობია. თავი მაინც ამასაც მა. ყალები არა აღდა, აზრი მითხარე თავის. მეათე ადგილი რატო ბიჭო? აუ, ჩემი ზრაიო. აი, აღარა ვარ მამ, ესე უშტე. სტაუჯერმიც. რამეთი ადგილი ბოლოზე გავედი ჩემი. რა ბოლოზე? 10 კაცია ზო. აა, 16 გავიდნენ რამდენიმე მე. ტენის, დავაი, ტენის, პანდა, slime არა ის. Ninja guy-ია. ეხლა განახებ. ეს ფეხები შავად. აბა უყურე. შავი გვინდა, წითელი კამარი, ნაცრისფერი და ეს. ეხლა უყურე. იატაკი გვინდა. აი ეს. ეს აქ შევაკეთოთ. ეხლა უყურე. ახე. წვრილი უნდა გააკეთო და მაღალი. წვრილი. აი ცოტა ცოტა ერთით გამოვიდა. ეჭვი მოკვა მე მორჩები რა. ნინჯა გაკეთებინა. ჰა? ნინჯა არა იდეა მეკეთებინა. აქ ხო ხედავ ამას. არა, არა, არა. ეს კვანძი აქ. ეს ეს არ გამოვიდა. ჯობია ერთ დავტოვოთ. ესე ჯობია, კი? ნუ და ის ხორა. შეფეთებს უოცო, იმას ხე. ჩო, ნიგო. აა. ოჰო, ეს არა. დავმატო? აა, არა, ეგრე ჯობდა, ეგრე. ესე ჯობდა, კი?
მარა ეს ძალიან მაღალი გამოდის ფეხები. თეთრი გავუკეთე. სად? დაიცდი არ უნდა თეთრი. სხვა რაღაცას გავუკეთე ბაჭე. თავი ესეთი რა თქმა უნდა. ფეხები გავუკეთე და პატარა და. დაიცა რა. ანუ ეს ეხანახე ისადა რაღაცა ღილაკები როა. ეს რა. პირი ის მინდა. ს ი ეს აი. ეგა. აუ ისნა გავასროლინო. ჰა? ჩარი. რა? ჩარი. რა ვიცი რა ქვია ეგა რა. აი წადე ვიჟარსა ეს რა აჰა ერთ ამ ეს რითის ვინდოდა ხმალი ზურგზე მე ვირო რა ზურგზე ხმალი აკ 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 ჰა არა დაიმონდი არა აქვს ამათ აი წადე ხის ხის შურიკენია თუ რა არის, არ ვიცი მე. აუ, ხელა ხმალი გამოვიდა. ოჰო, რა მაგარია. ერთით და შურიკენი ნახე. ესე და როგორ უნდა აკეთო ყურე? ესე. ესე. ო, ესე. ოპა, აკეთებს დაوجერნოთ. მაგრამ სხვანაირად გავაკეთებ ყურე როგორს? აკეთა ის დააჭერი. რა. ნუ ჩაკო? აა კლიეში უნდა დავაჭერინო. აი წადე. აკ. ესე კი აქ მე ჯაჭვი მინდა, ჯაჭვი სადაა? ჯაჭვი როგორაა, ბიჭო? ჰა? გ? ჩაი. აა არა, ჯაჭვი სხვა რაღაც მინდა, მოიცადე ერთამე. აქ ამგონი, აი ეს. და ჯაჭვი სადა გვაქვს აქ ჯაჭვი? მე ვიცი, მე ვიცი. და ეს ერთი რო არის, იმით გაჩვენებს ეს. აა, ჩამოყიდულია. ოო, აა. кайა? ხელი გადმოუწი. ეს თუ დაუშალო? აა არა, არა, უკან აღარ. აჰა, ეგა, кайა? შეხე რა მაგარია, პირიცოდ. აი ეს შუბია. რა? ესა? აი ეს თომა. თუ ამოიღო? აუ რა მაგარი იყო ეს. რა არის ბიჭო? ოჰო. ო მე ტირებს ბიჭო. ნახე რა მაგარია. აქ ჩანჩქერია. ეს რა არის? აქ იუვიდეთ. აუ ძალიან მაგარია. არც კი შევაფასებ. ჰა? ისრაარ ისრაარ არაფერი ოკეი აი კონინზა აუ დაუზეროთ ე აა ეს ახლა გეთა ნახე აა ეს თავზე აქვს შემოგკრული თუ მე ვიცი რომ კამარი აქვს არა ოკეი. ეს არ ვიცი ნინძა იყო თუ რა. ამას კი ჯობია, ჩემი ეს რა არის, საზიზღროა. ეს ეს
ასე პარა. აი, ჩემი რა ვერ მოვიდა. ეს რა დევილობა ვიდა. ნინჯას არც გავს, ეს რა არის? კაი, იგე წაარტყა მე რაღაც. ეს რა არის? იწოლა კაცო დავაფასოთ ამით. ორი ქულა. ოღონდ ამხმალი გააზრვა, ეს კი შეუკეია, ნახე, ეს გავს რო რაღაცა არის. კამარი და რამე, ხმალი და ის. ეს რა არის, ბიჭო? აი კამარი, კამარი გვერდებზე უნდა გამომეყვანა, ბიჭო. ოკეი, მარტო კამრის გამო. აკაც ოკეი. ეს რა ნაირად ისრის ეს დებილობა. ჰო, ეს თავზე. უნდა გაახს. ეპიკ. აი გუდი უჭიროს. აა, ოკეი, აი. შენი. 12 ქულაზე მეც ავიღე ყველა ვარიანტი რა. რაღაც შეიძლება, ჩემს დაკნოზე. 1000-ზე ქულით ყოფილი და არა. არა. მე 5-ზე. 2:0.